გამარჯობა მეგობრებო. კი იცით რომ მსგავს ვიდეოებს არ ვწერ ხოლმე და არ ვსაუბრობ ეს რაღაცებზე, მაგრამ რატომაც არა. აი დღეს გადავწყვიტე რომ ეს რაღაცებზე უნდა ვისაუბროთ, იმიტომ რომ მე პირადად ისე ვღიზიანდები, რომ აი ახლა მომინდა ძალიან თქვენთვის გამეზიარებინა. ახლა შემხვდა კონკრეტული ადამიანების თორები, ნუ რომლებიც ერთმანეთს სიყვარულს უხსნიან, საუკეთესო მეგობრებს უწოდებენ ერთმანეთს და ასე შემდეგ. და ზუსტად ვიცი, რომ რამდენიმე კვირის წინ ერთმანეთს, არ ვიცი, ნუ აი ლანძღავენ კიდე მსუბუქი სიტყვა არის. ანუ როგორ ხდება ეგ? ანუ ესე როგორ დავკარგეთ სინამდვილე, რა ვიცი, სამართალი. რაღაცა გულწრფელობა, როგორ შეიძლება რომ ადამიანს საშინალებები კადრო და მერე საუკეთესო მეგობრები იყოთ. შეიძლება მერე აპატიოთ ერთმანეთს, მესმის, მაგრამ ზუსტად ვიცი როგორ რაღაცები აქვთ ადამიანებს ერთმანეთის მიმართ გაკეთებული, თან სხვებთანაც ნალანწ ყავთ ერთმანეთი და უცბად ხდებიან საუკეთესო მეგობრები, რომლებსაც ვერაფერი ვერ დააშორებთ. ანუ როგორ, ან როგორ, ან რატომ ლანძღავთ ერთმანეთს? ან მე როგორ მეგობრობთ? Whatever. მაგრამ მგონია რომ ეს რაღაცებზე უნდა ვისაუბროთ. ან მე ვისაუბრებ ხოლმე. ანუ სიყვარული ძალიან კარგია, მაგრამ როცა ნამდვილია და როდესაც გულწრფელია, ეგ არის სიყვარულის მუღამი, რომ იყოს ნამდვილი და ძალიან ისეთი სპეტაკი და სუფთა და გამჭვირვალე და როდესაც გარშემო, ანუ ძალიან რომ მეშლება რა, რა მე რატომ მეშლება, თითქოს ჩემზე იყოს ეს ამბავი, მაგრამ აი სხვებზეც მეშლება და რა გავაკეთო.